ჰომოფობიის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღეს თბილისში დაპირისპირება მოხდა. მართმადიდებელ მშობელთა კავშირი არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის ადამიანების წინააღმდეგ. კონფლიქტი რუსთაველზე ჯერ სიტყვიერი შეურაცხყოფებით დაიწყო, შემდეგ კი ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. საქმეში ჩაერთო პოლიციაც, უცხოურმა, მედიამ დღეს ამ აქციას თბილისში გეების აღლუმის პირველი მცდელობა უწოდა, რომელიც ჩაიშალა. აქციის მონაწილეებსა და მოწინააღმდეგეებს შორის კამათის შეხლა შემოხლაში გადაიზარდა. ჰომოფობიის წინააღმდეგ ბრძოლის დღეს რუსთაველზე დაგეგმილი აქცია მსვლელობა მართმადიდებელ მშობელთა კავშირის წარმომადგენლებმა და აქციის სხვა მოწინააღმდეგეებმა ჩაშალეს. ვითარება მას შემდეგ დაიძაბა, რაც სასულიერო პირებმა მსვლელობის შეჩერება სცადეს. მაგრამ ის რომ ესენი ქუჩაში გამოვიდნენ და პატარა ბავშვების წინაშე პროპაგანდას აკეთებენ, რომ მე გეი ვარ, ამის უფლება მათ არ აქვთ. ეს არის პროპაგანდა ცოდვის, კერძოდ მამათმავლობის, დედათმავლობის. მოუწოდებთ, რომ ცოდვას თავი არიდო, იმიტომ რომ უამრავი დაავადებაა მათ შორის გავრცელებული და ეს კლავს კაცობრიობას. აქციის შეწყვეტისკენ მოწოდებებს მალევე მოყვა სიტყვიერი შეურაცხყოფა, რომელიც ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. რამდენიმე აქტივისტს ტრანსპარანტები წაართვეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. პოლიცია, რომელიც შორიდან ადევნებდა თვალყურს მცდელობას, მხოლოდ მას შემდეგ ჩაერია, რაც სიტუაცია მეტისმეტად გამწვავდა. პოლიციელები თავდამსხმელებს აჩერებდნენ, თუმცა მოგვიანებით ორგანიზაცია იდენტობის წევრი და აქციის ერთ-ერთი მონაწილე დააკავეს. დაკავებულის მეგობრებმა მომხდარი გზის გადაკეტვით გააპროტესტეს, რასაც უკვე მათი დაკავება მოჰყვა. დაახლოებით 15 წუთში აქციის ყველა დაკავებული მონაწილე გაათავისუფლეს, თუმცა მსვლელობა მაინც ჩაიშალა. ორგანიზაცია იდენტობის წარმომადგენლებმა დღესვე პოლიციის უმოქმედობა საიას ოფისში გააპროტესტეს და დამნაშავეების დასჯა მოითხოვეს. მომხდარს გამოეხმაურა სახალხო დამცველიც. ჩვენ ამ შემთხვევაში, რასაც ვითხოვთ საგამოძიებო ორგანოებისგან, არის ის, რომ გამოყენებული იქნეს ეს სიძულვილის დანაშაული აშკარად სახეზეა და შინაგან საქმეთა სამინისტროს რაც ევალება, არის ის, რომ გამოავლინოს დანაშაულის ჩამდენი პირები და რელიგიური ექსტრემისტები მისცეს სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში. მას შემდეგ, რაც გაანალიზდება ჩვენს ხელთ არსებული ყველა მასალა და ვიდეო ჩანაწერები, რომელიც ამჟამად ჩვენ უკვე გვაქვს, საქართველოს სახალხო დამცველი გააკეთებს შესაბამის შეფასებას. რუსთაველზე მომხდარი ინციდენტი დღეს ამერიკის ელჩთან შეხვედრისას არასამთავრობო ორგანიზაციების განხილვის მთავარი თემაც გახდა. როგორც იდენტობის წევრები აცხადებენ, ჩხუბის დროს დაშავებული გელა დემეტრაშვილის საქმე შესაძლოა სტრასბურგის სასამართლოში მოხდეს.